Já vi que é legal, hein, pô. Მადლობა ჩვენ მოსამართლეს რომ ასეთი სამართლიანი განაჩენი გამოიტანა. მადლობა რომ არ დაეხმდება რა იმ ზეწოლას, რა ზეწოლითაც ეგ კაცი იქნებოდა დარწმუნებული. მადლობა ყველას. მადლობა. მადლობა უფალს, მადლობა. მადლობა. ოდი ხარ ძაო ხარელი რა გაგიშომეს აი ესეთი თაპალის ადარიე ჩქარა რა სადაა თამარი გადაიღე მოსტარი ძალიან ფოტორი სიტყვით რა ძალიან ფოტორი მე რა მე წავ ხარელი სანეს გაურებს ხომ ჯერ არ ვიცი ჯერ შეთავაზე სალარგარიანი მოსამართლეს ძიდის გადმობა არ გადავიდეს სადა ჩვენ იმათი გამომდინარე იმათი აზრი და მოვითხოვენ ეს მოგვიყენო.
ჩვენ ვერ ვიცინავთ. კი ბატონო, თქვენ ვისი ადვოკატი გვცადებთ? ბედელიანის და სახელმწიფო გვარი თქვენი? მადლობა. ისინი წავიდნენ სადამაყარებლად.